PMG. ლარი გაუფასურებას განაგრძობს ეროვნული ბანკის ბოლო მონაცემებით. 1 ამერიკული დოლარი 2 ლარი და 78 თეთრი ღირს გაცვლით კურსის მერყეობას. დღეს პარლამენტის საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის წევრები გამოეხმაურნენ განცხადებას. დავით ჯალაღონია გაგვაცნობს. დავით, საღამო მშვიდობის გისმენთ. საღამო მშვიდობის. საპარლამენტის საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის ხდომაზე, სადაც ბიუჯეტის 2019 წლის პროექტს განიხილავენ და რომელსაც ესწრება ასევე ეროვნული ბანკის ვიცე-პრეზიდენტი მურთას კიკორია, დეპუტატები დაინტერესდნენ ლარის გაუფასურების მიზეზებით. თავად საპარლამენტო ოპოზიციის წარმომადგენლებს მიაჩნიათ, რომ მიმდინარე ეტაპზე გაცვლით კურსზე უარყოფით გავლენას ახდენს სახელმწიფო ბიუჯეტის არათანაბარი ხარჯვა. ასევე ნაციონალური მოძრაობის ფრაქციის თავმჯდომარე რომან ცირიძე ლარის გაუფასურებას ეროვნული ბანკის პოლიტიკას აბრალებს. მთავრობა იტყვის თავის გასაზრდამართლებად ორ რამეს, რომ თურმე ლარი უფასურდება მოლოდინების გამო და თურმე ლარი უფასურდება იმის გამო, რომ მოზამბიკის რაღაცა ტუგრიკის თუ რაღაცის კურსი დაეცა. უკვე ამას არავინ არ ჭამს და უკვე დიდი ხანია გავიარეთ, 17 წელიწადია დაიწყება და უკვე ასევე ვერ მოათხოვენ ლარი უფასურდება იმის გამო, რომ მთავრობა და ეროვნული ბანკი ატარებს ძალიან ცუდ ფინანსურ და მონეტარულ პოლიტიკას. 9 თვის გეგმაშიც კი ინფრასტრუქტურულ პროექტებში 228 მილიონია დასახარია. ის ბოლომდე 930 მილიონი. აითვისებენ ამ ფულს ვაია, იმიტომ რომ ერთბაშად ძალიან მოკლე პერიოდში ბევრი ფული გამოვა ბაზარზე და ეს ლარის კურსზე მძიმედ აისახება, რაც საბოლოო ჯამში ფასებს უმატებს და ჩვენი მოქალაქეების ჯიბეს ურტყამს. არ დახარჯავენ და მაშინ რითი გამოიმართლებენ თავს? იმიტომ რომ როცა ჩვენ ვეუბნებით, რომ შეგიძლია პენსია გაზარდო უფრო მეტადაც, ისინი სულ იმიზეზებენ, რომ არა, ფული ინფრასტრუქტურაში უნდა ჩავდოთ, საბოლოოდ ირკვევა, რომ ინფრასტრუქტურაში ათვისება უჭერთ. ამიტომ ეს ტოტალური ქაოსი არის წყარო იმ არასტაბილურობისა, როგორც პოლიტიკური, ისე ეკონომიკური, რაც განაპირობებს ლარის რყევას და რაც საბოლოოდ ჯამში იწვევს ჩვენი მოქალაქეების გაღარიბებას. ლარის კურსის მერყეობის მიზეზებზე რამდენიმე წუთის წინ ჟურნალისტებთან ისაუბრა ეროვნული ბანკის ვიცე-პრეზიდენტმა მურთას კიკორიამ. აღნიშნა, რომ ჩვენ საერთოდ საქართველოში გვაქვს გაცვლითი მცურავი კურსი და შესაბამისად ლარს ახასიათებს სამწუხაროდ მსგავსი მერყეობა და რაც შეეხება მაკროეკონომიკურ ფაქტორებს, ასეთი ფაქტორები მურთას კიკორიამ ლარის კურსზე, როგორც უარყოფითი მიმართულებით მოქმედი, გაუფასურების მიმართულებით მოქმედი ფაქტორები გამორიცხა. ეს შეფასებით, როგორც ამეთქვი, ფუნდამენტური ფაქტორები, მაკროეკონომიკური ფაქტორები არ არის საფუძველი იმისა, რომ ეს ეთქება არსებობდეს. ჩვენ არ ვთვლით, რომ მოცემულ შემთხვევაში არის რამე ისეთი სერიოზული ფაქტორი, რომ ეს ეთქება ეწევდეს. შესაბამისად, სამწუხაროდ ლარის ახასიათებს ესეთი ეტაპები. ჩვენ აქედან გამომდინარე, ჩვენი ამის საპასუხო სტრატეგია ესეც ცნობილია, ეს არის დოლარიზაციის შემცირება, დოლარიზაციის შემცირება. რაც შეეხება სახელმწიფო ბიუჯეტის მიმდინარე პერიოდში ხარჯვის დინამიკას, სახაზინო მონაცემებით 15 ოქტომბრის ბოლო მონაცემებით ასეთი ვითარება გვაქვს: დახარჯულია 8 მილიარდ 697 მილიონი ლარი, დასახარჯია წლის ბოლომდე გეგმით გათვალისწინებული 3 მილიარდ 761 ლარი. ამ ასე ვთქვათ დინამიკას იწუნებს გენერალური აუდიტორიც, რომელიც მიუთითებს თავის დასკვნაში მიმდინარე წლის სახელმწიფო ბიუჯეტის შესრულების ანგარიში შესახებ და ირაკლი მექვაბიშვილი ჩვენთან საუბრისას აღნიშნავს, რომ მსგავს ტენდენციას უნდა მიაქციოს ყურადღება მთავრობამ, რადგან რისკ ფაქტორები, რაც გაცვლითი კურსის მერყეობას ახლავს, საბოლოოდ აისახება სახელმწიფო ვალის პორტფელზე, რომელიც მიმდინარე წლის მონაცემებით უკვე 211 მილიონი ლარით გაძვირდა. ფაქტორი ეხება საგარეო ვალს, რომელიც თქვენ იცით, რომ ძირითადად გამოხატული არის უცხოურ ვალუტაში და უცხოურ ვალუტასთან მიმართებაში ლარის კურსის ცვლილება იწვევს ავტომატურად ვალის მოცულობის ზრდას. ამაზე აქ საუბარი, ამიტომ უნებრივია ეს მაჩვენებელი მნიშვნელობა. გაზრდილი არის 211 მილიონი ლარით. საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის ხდომაზე კი ამ წუთებში გენერალურ აუდიტორს უსმენენ. ირაკლი მექვაბიშვილი წარადგენს 2019 წლის სახელმწიფო ბიუჯეტის შესახებ საკუთარ დასკვნას, რომელსაც უკვე ჩვენ საქმის კურსის შემაჯამებელ გამოშვებაში გაგაცნობთ. მექა, მადლობა, ეს იყო დავით ჯალაღონია.